შეეხება ამ კერძოების საკუთრების ტერიტორიებს. ეს ტერიტორიები თავის დროზე ისე გაიყიდა, რომლის მიხედვითაც და უშუალოდ კინგებმა ვერ გატეხდება პირდაპირ ამ ტერიტორიების ზუსტად დათვალისწინებით. როდესაც რეგულების გეგმით იქ დაფიქსირდა კვარტლები, გზები, ახლა ეს ტერიტორიები, რა თქმა უნდა, მოექცა ზოგი გზის ორივე მხარეს, ზოგი ნაწილი გზაზე. ამიტომ ეს ადგილმონაცვლება გულისხმობს იმას, რომ ის კვარტლები, რომელიც უკვე დადგენილია და დაპროექტებულია ამ რეგულების გეგმით, ეს ტერიტორიები გადანაწილდეს ამ კვარტლებში იქვე და არა სადმე შორს. არის ისეთი ტერიტორიები, რომლებიც იყვნენ რეკრეაციული ზონაში და იმ დროისთვის რეკრეაციული ზონა გრძელავდა მშენებლობისთვის უარგისი იყო და დღევანდელი რეკრეაციული ზონი, რომელიც დაედო მათ და იმ რეგულაციით, იქ შესაძლებელია დაბალსართულიანი შენობების მშენებლობა. არის ვისაც უარესობისკენ არისო რეკრეაციულ ზონაში და აღმოჩნდა რეკრეაციულ ზონაში, აქაც კანონი ითვალისწინებს თუ დაგვიმტკიცებს და უშუალოდ მესაკუთრე თავის სპეციალისტების მეშვეობით, რომ აქვს ზონის ცვლილება უპრიანია ქალაქისთვის, ზონის ცვლილებასაც კანონი ითვალისწინებს, რომელიც საგრეგულოს მეშვეობით იქნება მისაღწევი. ბანონთენგო, თქვენი თქმით გამოდის, რომ ვიღაც აქვს მიწის ნაკვეთი და შუაში გაიარა გზა. ხო, რა გამოდის? შეყოფა ხო? კერძოდ როგორ არა? აქ კაც ვთქვათ 2 ჰექტარი ქონდა მიწა, გაიარა შუაში, გახდა ვთქვათ განახებდა. როგორ არა? ეს ერთი, ეს მეორე. იქ ვითხარით რამდენ რა ტერიტორიაზე საერთოდ საუბარი? ბალტახის ტერიტორია რამდენია? ამ ზონაში რამდენი შევიდა? ამ გერგეში ფიგურები რამდენი შევიდა? ნუ სადაც 300 ჰექტარზე. აი, ამ 300 ჰექტარი და რამდენია კერძო საქმე? აა, აქ არის 31 კოდი. ხო, 31 კოდია, ახალი ფას ზუსტად. ნუ იქნება, რა ვიცი, 5 ჰექტარი. აი, 5 ჰექტარზეა საუბარი? არა, 5 ჰექტრის. არა, ბატონო, ასე არ არის, ჰექტრობაზე არა. რო არა, 300 ჰექტარზეა საუბარი, კერძო მესაკუთრეობას აქვს, რა ვიცი, კერძო მესაკუთრეობა. ეს კერძო მესაკუთრეობა გაფანდულია. არ არის ეს ერთი 5 აა 1%-ის არ გამო. ნუ ახლა რა შემიძლია იმას კონკრეტულად პასუხოთ. ბატონო, ახლა მე აბა როგორ თქვენ თქვით, რომ დაუსვათ გზან გაიარა ტერიტორიის შუაში. როგორ გამოდის? სიტუაციაზე თქვენ გაქვთ 5000 კვადრატი, ხო? კვარტალი არის 10000, 15000 კვადრატი. იმ კვარტალში მოიქცებით, რომელიმე თქვენი ასარჩევი იქნება. მარჯვნივ, მარცხნივ. გერგე, გერგე როდის კეთდებოდა? ხო, ახლა დამთავრდა. ეს კერძო მესაკუთრე როდის იყიდა მიწა? რატო არ გაითვალისწინა ინჟინერმა თუ არქიტექტორმა? ძალიან ცუდი ბაბუა, რო იყო უკვე ხო ცნობილი იყო ხო სადაცა მიწა. რატო გამოდის რომ დღეს თურმე გამოდის რომ ის არის კერძო მესაკუთრე? ეს ხო გასაგები იყო 2 წლის, 3 წლის, 5 წლის, 10 წლის წინაც, ხო? რამდენი წლის უკან იყო ეს მიწა, მაგრამ რომელი? დაუშვა თქვენ? მე ვიყიდე 2007-ში, ხუთში. დედასხო. მე გავიდა 15 წელი. გერგე მაშინიშალა, ხელი. როგორ არ შემიშალა? დღეს ხომ მიშლა? ძალიან ცუდი ხდებოდა ბანოახთან. მე ეს ხომ პრობლემა და გერგე. ძალიან ცუდი ხდებოდა ის, რომ მიწები იყიდებოდა უპირობოდ. თან დაურეგულირება ტერიტორიაზე. რომელიც დღეს აღარ მოხდება. მოწე ერთი ფუტკაც რაღაცა უპირობოდ ცუდი იყო თუ კარგი? კანონიერად და თუ კანონიერად? ნუ მაშინ არ უნდა დავაგეგმარო. თუ ისო კანონიერად გაყიდული, მე მაგ კანონიერად ნაკიდო. დააკვირდებით 85% პასუხისმგებლების სიტყვებზე 2015 წლიდან 2017 წლამდე დარეგისტრირებული ყოველგვარი აუქციონის და ყოველგვარი შესყიდვის გარეშე და მაგი ცალკე თემაა კიდე ჩვენს გარდა მუშაობენ ამაზე ადამიანები და ასე რომ იქ მიწები როდისა ნაკიდი რაც ეს ისა ნაკიდი ეს ცალკე თემაა მაგრამ თუმცა იმაში გამოყვებით ნამდვილად რომ გეგმა უნდა იყოს ერთხელ და სამუდამოდ მიღებული და შემდეგ უკვე კი ბატონო, კეთ იმაში გადაფრთხილდა პირობით უნდა გასხვისდეს მიწები და ამას არის ძალიან დიდი მნიშვნელობა. მამლობ. ეს ტერიტორიაზე გზამ რო გაიარა. რატო გაიარა? ხო არის ხო გზა გასა? არა, არა, არა. გზა განას აპირებ თქვენ. და წარფებას აპირებ თქვენ. ნუ როგორ არის? ნუ მათქვენ ეტაპად.
პოზიცია იქ 10 მეტრად არ გვჩნდება ის ტერიტორია, იმ შემთხვევაში ახლა 10 მეტრით სამხარეს გაიწევს თუ მეორე სამხარეს. მე საკუთრის უნდა კითხეთ, ხედავთ ეს არაფერი არ არის, მე საკუთრის კითხეთ, მისი 10 მეტრო უნდა თუ არა იმის დაგარო. ეს ზოგადად რომ საუბრობ, საუბრობ 300 რაღაც გექტარზე, 5 გექტარზე და გამოდის ზოგადად რომ თვითონ პრობლემა არა. სინამდვილეში პრობლემა არის და ძალიან დიდი პრობლემა. პრობლემა არის იმაში რომ მალთაყვის უბანი ვერ გამვითარდება. ანუ ყველას დაიკარგება ნდობა ქალაქის მიმართ, თავრობის მიმართ და არავინ ფულს არ ჩადებს და ინვესტიცია ეკდება 0, ამაზეც იფიქრეთ, ხვალ არავინ არ მოვა და არავინ არაფერს არ გააკეთებს იქ და მალთაყვის უბანი როგორც იქნება, როგორც არის საფრეს ისე ცუდ გამარებაში ისეც იქნება, გზამ არ ვერ უშველა ვერაფერს, მეტყვი კი იცით როგორ არის საშენებული. მეორე კონკრეტულად აი მე რაც პრობლემას დავაწყე და ძალიან კარგად ისწრებო ჩვენ საუბრობთ მაგაზე, მე იქ ვაშენებ უკვე და დავიწყე ელინგის აშენება და ჩვენ დღეს ღებულობთ ამ გერკებს ბაი. საგრებულობთ, ღებულობთ და კანონის შევა ზალაში. მე იქ ქონდა ბაზა, სპორტული ბაზას ვაშენები, ვაშენები 600 კვადრატამდე უნდა ყოფილიყო. უნდა იყოს ასე, იმეც არ გარკავ. უნდა იყოს დარბაზი, ანუ პრაქტიკულად ამ გერკეთი გამოდის. გამორიცხულია დარბაზის შენებლობა, გამორიცხულია სპორტული ნაგებობის შენებლობა და გამოდის რომ შუა გზაში ჩერდები, რაღაცას ვაშენებ, რაღაცას ვაშენებ და პრაქტიკულად ზარალ და საქმე ზარალობს.